მესამებით დღეს ხუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩას, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძეა. დღეს 15 ივლისის მონაცემებით ჩვენს ქვეყანაში საქართველოში კორონავირუსის 391 და 326 შემთხვევაა დაფიქსირებული და აქედან 361 და 327 ადამიანი უკვე გამოჯანმრთელდა, ხოლო ვირუსზე მსხვერპლა 5492 პირი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში ვირუსის სხვადასხვა შტამი ფიქსირდება, მათ შორის დელტა შტამი, ეგრეთ წოდებული ინდური შტამი, და ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში. ზოგადად, რა არის დელტა შტამი, ის რით განსხვავდება სხვა შტამებისგან და რამდენად რთული მიმდინარეობა? ხოლო ჩვენს კითხვებს გადაცემაში უპასუხებს ალერგო იმუნოლოგი მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მოგესალმებით, ქალბატონ ქეთევან, მადლობას გიხდით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. ქალბატონ ქეთევან, თავდაპირველად რომ ავხსნათ, ანუ რა არის ეს დელტა შტამი და რით განსხვავდება ის სხვა შტამებისგან? უმჯობესია განვმარტოთ საერთოდ შტამი რას ნიშნავს, ხო? ეს აღნიშნოთ თავიდან. ვირუსი თავისი ევოლუციის, ანუ განვითარების პროცესში მუდმივად ცდილობს გადარჩენას. ამ გადარჩენის პროცესში რასაც ის აკეთებს, არის ის, რომ იცვლის ეგრეთ წოდებულ გენეტიკურ თვისებებს, რაც მეორე უკვე ვლინდება ხასიათობრივი თვისებების ცვლილებებითაც, ხო? თავდაპირველად კორონავირუსი ჩვენ გავიცანით როგორც ჩინური შტამი, და შტამები ქვია ზუსტად აი ამ სახეცვლილ ვარიანტებს. გავიცანით ჩინური შტამი, ეს იყო პირველი ეგრეთ წოდებული ვუჰანის შტამი. შემდეგ უკვე ჩვენთვის ცნობილი გახდა რაღაც პერიოდის შემდეგ ბრიტანული შტამი და ეხლა აქტიური გახლავთ სწორედ აი ეს ინდური. ანუ სახეცვლილი გენეტიკური თვისებებით სახეცვლილი ვირუსი გვევლინება, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახელით. დელტა შტამი, ანუ ინდური, ინდოეთში აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, პირველად. რა თვისებებით, განსაკუთრებული თვისებებით გამოირჩევა? Ну, სახეცვლილი არის პირველ ვარიანტთან შედარებით, მეტად შედარებით ნაკლებად განსხვავებული არის, ვთქვათ, ბრიტანული შტამისგან. პირველი, რაც მისთვის ყველაზე ესეთი თვალსაჩინოდ დამახასიათებელია, ეს არის სწრაფი გავრცელების უნარი. ძალიან ადვილად ვრცელდება და შესაბამისად, როდესაც დიდ მოსახლეობაში, ხო, დიდი რაოდენობით ადამიანებში გავრცელდება, გართულებების რისკიც თავისთავად უფრო მაღალი არის, მძიმე მიმდინარეობის რისკიც თავისთავად უფრო მაღალი არის. აი ეს არის დამახასიათებელი და განმასხვავებელი პირველი შტამისგან, ასე ვთქვათ. თუმცა კლინიკური სიმპტომებითაც გარკვეულწილად ცოტა სხვანაირი. აი რა სიმპტომები ახასიათებს ერთადათ, როგორ განსხვავდება, თუ განსხვავდება სხვებისგან, და ზოგადად რამდენად საშიში არის ეს ინდური შტამი, იმიტომ რომ თავიდან ჩვენთან უკვე ის ძალიან საშიშად შემოვიდა და სხვა თვალით უყურებს, ზოგს ეშინია, ზოგს არა, და თუ არის განსხვავებული, რა სიმპტომები ახასიათებს და საშიშებასთან დაკავშირებით როგორია? პირველი ვარიანტისგან განსხვავებით ვიცით, რომ აი ეს ჩინური ვარიანტი, ვუჰანის შტამი, ძირითადად ავადდებოდნენ ასაკოვანი ადამიანები. აი ამისგან განსხვავებით ეს უფრო ადვილად ვრცელდება ახალგაზრდებში და ბავშვებში, რაც ყველაზე ცუდია იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვების დაცვის საშუალება ნაკლებად გვაქვს, იმიტომ რომ ბავშვებში ამ ეტაპზე ვერ ვიყენებთ ვაქცინას კვლევების სიმცირის გამო. ამიტომ აი ეს გარკვეულ საშიშროებას ეს მათთვის ქმნის. თან კლინიკურად ცოტა უფრო მწვავედ მიმდინარეობს, ცოტა მეტი გართულება ახასიათებს. თუმცა ბრიტანული შტამისგან დიდად განსხვავებული და ვთქვა აი ესეთი, რომ ძალიან შეგვეშინდეს, არ არის. უბრალოდ ყურადღება მისაქცევია ის, რომ ბავშვებში და ახალგაზრდებში აქტიურად მიდის დაინფიცირება და
ეს პრევენციული ზომებიც ახლა აქეთ უნდა იყოს მთლიანად მიმართული. კლინიკურად განსხვავება რაშიც არის? არის სიმპტომებში განსხვავება, გაციების სიმპტომებით იწყება. რაც ვთქვათ, წინა ვირუსებისთვის, წინა შტამებისთვის არ იყო დამახასიათებელი, მაგალითად, რინორი, ანუ უხვი გამონადენი ცხვირიდან, ხო, აი ეს სურდოს სახით, ყელის ტკივილი, ახასიათებს უკვე აი ამ ვარიანტს. ნაკლებად ახასიათებს აი მაღალი ტემპერატურით დაწყება, შეიძლება დაიწყოს უფებრილიტეტით, ანუ დაბალი ტემპერატურით და სიმპტომები ზოგადად უფრო ხანგრძლივად წავიდეს. და რაც ძალიან ესეთი საყურადღებო არის, ვიცით, რომ ერთ-ერთი გამო რითაც გამოირჩეოდა ეს ინფექცია იყო ის, რომ ადამიანები კარგავდნენ მომენტალურად ხნოსვას და გემოს შეგრძნებას, ხო? აი ამ ვარიანტისთვის ეს ნაკლებად არის დამახასიათებელი. ანუ ძირითადი სიმპტომები არის ცხვირიდან გამონადენი, აი ეს ისეთი უხვი, სისველე, ყელის ტკივილი, ტემპერატურა და შესაძლოა თავის ტკივილი და უკვე დანარჩენი ყველაფერი, რაც შეიძლება ახასიათებს ვირუსულ ინფექციას. თქვენ ბავშვებიც ახსენეთ, იმიტომ რომ ჩვენ თავდაპირველად როცა კორონავირუსი შემოვიდა, ანუ ბავშვებში ნაკლები შემთხვევები ფიქსირდებოდა და ამბობდნენ, რომ ძირითადად უსიმპტომოდ მიმდინარეობდა. აი ახლა დელტა შტამირად შემოვიდა, ეს სამი შემთხვევა იყო, ზუსტად არ არის ეს დადგენილი რომ ეს შტამის იყო, როგორც მახსოვს. როცა უკვე აპარატი კურნალობდნენ, აპარატზე შეეთება დაჭირდათ ბავშვებს, ანუ რამდენად რთულად, აი როგორ მიმდინარეობს კონკრეტულად, აი ბავშვებში ეს შეიძლება უფრო მეტი გართულება გამოიწვიოს ვიდრე სხვა ფაშტამებმა. ზოგადად, როდესაც ძალიან დიდია გავრცელების არეალი, იქ ყველანაირი გართულების რისკიც ასე რაოდენობრივად, ასე ვთქვათ, მაღალია, ხო? ცოტა მეტად წავედ მიმდინარეობს. რასაკვირველია, ახლა ახალშობილში ნებისმიერი ინფექცია შეიძლება რთულად წავიდეს და მითუმეტეს ახლა როდესაც აი ესეთ მძიმე ინფექციურ დაავადებასთან გვაქვს საქმე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ ძალიან ისე გართულდეს მდგომარეობა. ამიტომ მაქსიმალურად უნდა მივმართოთ ჩვენი ძალები იქეთ, რომ ეს ბავშვები დავიცვათ. ახლა ჩვენი პირდაპირი ვალია ყველასი, რომ ბავშვის ჯანმრთელობა იყოს დაცული, ხო? ამიტომ ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, მოზრდილები უნდა ავიცრათ. კი ბატონო, აი სწორედ ამაზე მინდა გკითხოთ. დელტა შტამის შედარებით უფრო გვიან დაფიქსირდა მსოფლიოში, უკვე ვაქცინა შექმნილი იყო და ჩვენთან შემოტანილი ვაქცინები ამ ეტაპზე არის 4, როგორც ვიცით, გუშინ კიდევ უკვე ფაიზერი შემოვიდა. რამდენად ეფექტური არის ინდური შტამის მიმართ? აი ამის კვლევა თუ არის რაიმე და ეფექტურობა თვალსაზრისით? რა თქმა უნდა, არსებობს ეს კვლევები და არსებობს ჩვენთან შემოტანილი ვაქცინებიდან ფაიზერსა და ასტრაზენეკაზე და ისინი საკმაოდ ესეთი მაღალი ეფექტურობა აჩვენეს ამ დელტა შტამის მიმართაც. ნაკლები ინფორმაცია არის სინოფარმისა და სინოვაკის შესახებ, თუმცა სამედიცინო ლოგიკით გარკვეულწილად ესეც უნდა მუშაობდეს. იმიტომ რომ ახლა ესეთი ტიპის ცვლილებები ვირუსისთვის დამახასიათებელია, ყველა სხვა ვირუსთვის, ვირუსისთვისაც დამახასიათებელია და ჩვენ ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინები გვაქვს. ამიტომ ეს გამოცდილებაც გვაქვს და ვიცით, რომ გარკვეულწილად ამ შეცვლილ ვარიანტებზეც პირველ წყარო, ასე ვთქვათ, პირველად შექმნილი ვაქცინაც რაღაც გარკვეულად ეფექტურია. ამიტომ მაინც გამოსავალი არის ეს. ქალბატონო ქეთანა, აი რამდენად, რამდენი ხანი ჭირდება პერიოდი, თქვათ, აი ამ დელტა შტამი როცა შეგვდება, სამკურნალო პერიოდი შეიძლება იყოს უფრო დიდხანს? აი მაგალითად გვახსოვს თავიდან, რომ ორი კვირა რჩებოდნენ კლინიკაში და ზოგადად ორი კვირა იყო ხოლმე და ამ შემთხვევაში როგორ ხდება, რა პერიოდია საჭირო?
იცით რა, ზოგადად კლინიკური, ნუ როგორც არის წესი, სტანდარტულად ასე არის ამ შტამზე, ამ ეტაპზე, ხო? მაგრამ კლინიკურად ადამიანი შეიძლება ძალიან მალე გამოჯანმრთელდეს, სიმპტომები აღარ ქონდეს, მაგრამ დარჩეს, თქვათ, გარკვეული, ერთეული რაღაც ნარჩენი მოვლენა. არსებობს ვარიანტი, როდესაც ეს სიმპტომები ხანგრძლივი შეიძლება გახანგრძლივდეს და 12 კვირამდე შესაძლებელია რომ ვთქვათ გამოჯანმრთელდა, მაგრამ აი გახანგრძლივებული კოვიდის ვარიანტი, როდესაც უფრო ხანგრძლივად ჭირდება პაციენტს უკვე გახანგრძლივებული კოვიდის მკურნალობა. ასე რომ აი ამაში რაღაც განსაკუთრებული სხვადასხვა ვარიანტი შეიძლება წავიდეს ეს შემთხვევაც და რაღაც განსაკუთრებული მითითებები ამ ეტაპზე არ არის. გასაგებია. აი დაინფიცირების შემდეგ, უკვე გამოჯანმრთელების შემდეგ, აი ანალიზების ჩატარება რამე არის განსაკუთრებული, რა უნდა ჩავიტაროთ, როცა უკვე დავამარცხებთ ამ ვირუსს და თუნდაც მიმდინარეობის პროცესში რამე განსაკუთრებული ანალიზები ხომ არ ტარდება მკურნალობის პროცესში? ზოგადად მოსახლეობას ეს კითხვა სულ აწუხებს, ვაქცინაციასთან დაკავშირებითაც სულ მსგავსი კითხვები არის. არ არის საჭირო ზედმეტი ანალიზების კეთება, როდესაც ადამიანს რაღაცა გარკვეული პრობლემას უტოვებს, ხო, თქვათ, ან მიმდინარეობისას რაღაც გარკვეული სიმპტომური პრობლემები აქვს, იმ შემთხვევაში შესაბამისი დიაგნოსტიკური ჩარევა შეიძლება განხორციელდეს და უკვე შესაბამისი სიმპტომური მკურნალობა შემდეგ სპეციალისტის დანიშნულებით, ეს თვითონ მიმდინარეობის პროცესშიც და შემდეგ უკვე კოვიდის შემდგომ პერიოდშიც. ასე რომ ეს სტანდარტულად რო რაღაც აუცილებლად უნდა ვიკვლიოთ და ვაკეთოთ რაღაც საოცარი კვლევები, საჭირო არ არის, ესეთი არ არის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ საინტერესო რჩევები მოგვეცით, ასე ვთქვათ, ამ ახალი შტამის შესახებ და ბოლოს კიდევ რომ შევაჯამოთ გადაცემა, აი თქვენი მხრიდან რა რეკომენდაციები იქნება, რჩევები თავი როგორ დავუწყოთ, როგორ ავიდოთ და თუნდაც მიმდინარეობის პროცესში როგორ უნდა მოვიქცეთ და შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. რეკომენდაცია პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის პრევენცია, ანუ რაღაც ისეთი ღონისძიებები, რაც დაგვიცავს დაინფიცირებისგან. ეს არის იმ არსებული რეკომენდაციების მაქსიმალურად დაცვა, რომელიც გვაქვს, ხო? განსაკუთრებით ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ეხება საქმე ბავშვებს, რომლებიც თვითონ ვერ იცრებიან და ეს დელტა ამის პრობლემა განსაკუთრებით აქტუალური და ისეთ პრობლემური გახდა იმ ქვეყნებში, სადაც დაბალი არის ვაქცინაციის, ასე ვთქვათ, პროცესი, ხო? ამიტომ მაქსიმალურად მობილიზება უნდა გავაკეთოთ ჯერ ამ რეკომენდაციების დაცვაზე და როგორც კი საშუალება გვექნება, მოზრდილები უნდა ავიცრათ. მე პირადად ყველას ამ რეკომენდაციას ვაძლევ, როგორც ექიმი, როგორც იმუნოლოგი და როგორც მეცნიერების, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი, თუ ნუ ვაქცინაცია არის ის, რამაც გადაარჩინა ზოგადად კაცობრიობა. ასე რომ გზა ამ დაავადებისგან გათავისუფლებისა გადის სწორედ მაინც ვაქცინაციაზე. ასე რომ უნდა აიცრათ. რა თქმა უნდა, ნებაყოფლობით თქვენი არჩევანია, მაგრამ ჯანსაღად შეაფასეთ რისკი და სარგებელი და სარგებელი ყოველთვის არის ვაქცინაციის მხარეს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ და საინტერესო რჩევები მოგვეცით დელტა შტამთან დაკავშირებით. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით დელტა შტამზე, ერთ-ერთ შტამზე, ვთქვათ, კორონავირუსის, ზოგადად რა არის და როგორ განსხვავდება ის სხვა შტამებისგან, როგორ მიმდინარეობს და როგორია მკურნალობის და გამოჯანმრთელების შემდგომი პერიოდი. ჩვენ გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ალერგოიმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი ქეთევან გომიაძე. კიდევ ერთხელ მადლობა და დაგემშვიდობებით, ქალბატონო ქეთევან. დაპატრონებით, წარმატებები. ჩვენ კი მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით შევხვდებით, ნახვამდის.